Ევროკავშირმა უკრაინაში დაგეგმილ ევრო 2012 შესაძლოა ბოიკოტი გამოუცხადოს. მიზანი ტიმოშენკოს საქმის გამო უკრაინის ხელისუფლებაზე ზეწოლა. ევროპელი პოლიტიკოსები ექსპრემიერის მიმართ ციხეში ძალადობას გმობენ პროტესტის ნიშნად. ჩემპიონატზე არ მიემგზავრება ევროკომისიის პრეზიდენტი. უკრაინაში დაგეგმილი ვიზიტები უკვე გააუქმეს ჩეხეთისა და გერმანიის პრეზიდენტებმაც. 8 ივლისიდან 1 ივლისამდე უკრაინაში დაგეგმილ ევრო 2012-ის თამაშებს შესაძლოა გერმანიის მთავრობის წევრები არ დაესწრონ. ამის შესახებ გერმანული ყოველკვირეული გამოცემა შპიგელი საკუთარ წყაროზე დაყრდნობით ავრცელებს ინფორმაციას. გერმანიის კანცლერი უკრაინაში არ გაემგზავრება. ანგელა მერკელი მინისტრთა კაბინეტის წევრებს ურჩევს ევრო 2012-ს ბოიკოტი გამოუცხადონ, თუ უკრაინის ხელისუფლება ტიმოშენკოს არ გაათავისუფლებს, წერს შპიგელი. გამოცემის თანახმად ტიმოშენკოს ამბის გამო გერმანიის ახლადანიშნულმა პრეზიდენტმა უკრაინაში დაგეგმილი ვიზიტი გააუქმა. ევრო 2012-ის უკრაინული თამაშებისთვის გერმანიის შესაძლო ბოიკოტმა მოსახლეობაში დებატები გამოიწვია. გერმანელებს შორის აზრი ორად გაიყო. Политика და სპორტი ერთმანეთისგან გამიჯნული უნდა იყოს. ევროპის ჩემპიონატი სპორტული ღონისძიებაა. გულშემატკივრები უკრაინაში აუცილებლად უნდა წავიდნენ, ისევე როგორც მთავრობის წარმომადგენლები. ჩემი აზრით, ბოიკოტი მთავრობის მხრიდან სწორი გადაწყვეტილება იქნება, იმიტომ რომ ხალხმა უნდა იცოდეს, რა ხდება უკრაინაში და ადამიანებს როგორ ეპყრობიან. ბოიკოტის შედეგი კი ის იქნება, რომ სოფლიოს სხვა ქვეყნებიც მოახდენენ უკრაინაზე ზეწოლას. უკრაინაში იმედოვნებენ, რომ გერმანულ მედიაში გავრცელებული ინფორმაცია გერმანელი პოლიტიკოსების მოსალოდნელ ბოიკოტთან დაკავშირებით სიმართლეს არ შეესაბამება. არ გვინდა ვიფიქროთ, რომ გერმანიის პოლიტიკურ ლიდერებს შეუძლიათ სივიო მის დროინდელი მეთოდები განახლონ და სპორტი პოლიტიკის მძევლად აქციონ. განუცხადა ჟურნალისტებს საგარეო უწყების საინფორმაციო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ოლეგ ვოლოშინმა. კიევსა და ბერლინ შორის ურთიერთობა იულია ტიმოშენკოს გამო დაიძაბა. გერმანია ექსპრემიერის ციხეში ცემის ფაქტის გამოძიებასა და მის გათავისუფლებას ითხოვს. ბერლინი ასევე ცდილობს დაარწმუნოს უკრაინის ხელისუფლება, რომ იულია ტიმოშენკოს სამკურნალოდ გერმანიაში გამგზავრების ნებართვა მისცეს. ნარინჯისფერ დედოფლად წოდებული უკრაინის ყოფილი პრემიერ-მინისტრი სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების ბრალდებით ხარკოვის კოლონიაში 7 წლიან სასჯელს იხდის.